Resume, studenți și mușau, jurnalistii mei rap metrevel. Tu ești un gata să-i spui lui Stumar Ikneba, restul lucrului partii sa halta uși numare, hatnă sa amintele, a ceva gata să-i spui lui Stumar, ce o să obrăb, sa hala ias procese bișe sa hebde, la adgan am procese bișe sa hala gazda, iurște asociația a curte boda, ce o Stumar Ikneba, sori dam asociației sa aromat genelie, ca povhațe. Resume. Eu sunt Lebi Rostumar, am urgivat, hala nu hatnă. Pentru că și gilot salt, partea este auzită mare dar ceva. Stumța, tu când ai să zic adu eba, partea ta argi snobdat, că argi snobdat, faptul vreod cu șins, și mere, rode să tu când cahti, partea este auzită mare. Tu când politicul biografie ruga cu atât, mă culet, rode de anii treba, este de hanie politica și hart. Kibeta, nu, partea este auzită, cartul se spune, partea este auzită, hotorul este scutit lidan, mașin deli, partea este auzită mare, David Perzenișvili, ce mi-a dat seama, ne-am pus mere mare, ce ar da muri, care e lopa, sada tu cadavi tu spașuli, avr ce e tam ce domaret. Mi-am perioadă ce avi ore te sot hir te schrat, ali se umarli sapčos parlamentist teorie, asta cum umarli sapčos teorie, tavidan. Am același mogot. Același mogot. Tavidan mi-a avi umarli sapčos teorie, naționaluri mudraubis, practic. Ce-am tu iznatele gata, rasa ca te-am național mătrobă, ca da vedi opusă și te-am tot național mătrobă, spracție de caute, eu corect, scuțel, Republicul Partii Stevri, mașin, talent, sota, ori adamieni, o Republicul Partii, ne-am holt, umagle sapcioși, uzdati Stevri, ca da, Republicul, umagle sapcioși, da, se, ca ta opoziție, și mi-a dat pații ca tu conservatori, bidan, conservatori, conservatori, partii Stevri, a se vei și național. Mătrobis practic, da, da, și ca vedea practic, da, o trebuie, ca vedea cu opozițiuri, opoziții, ca numai de nebi, mâgle s-ar trăși, ori eta s-a schrat, ca și ce-a tulit. Da, ghimbă, da, mașină de cu cuvă, hartă de sulul partei, este vreo. Ghimbă, da, mașină de cu cuvă, da, prandea de rțuvă, nu e o partea, tu cum s-ar ceva și. Da, și ideea e corect, cum e o tare, ca vedea hartă, uite. Ideea e o partea asta, așa, mărește, David Usupașulis, romat, un ganat, cușin, cu a ideea, roman, consultație, gaiera, mișem de partea asta, opul tău, da, mareptan, da, tu verzi, și uite, Evelyn Haindra, asta ne ștat, mod condat consultație, bi, am mișem de cu care ce-am tânăt, eu ce-am tău zeba, ați udit de spasovske, bla, bla, eu, talian, rtuli, eu, da, tau, pe bodi, la tocmai, am ce-am tău zeba, asta, mașinme. Tumca ce în arbitru, tam tavzomares, rilobit, asta tot cot, riloba irceus, ozdat hotmet evrian, martfel organos, este aeronului comiteti, am holut aeronului comiteti, ce mat genlobidan, irceva, cu tavzomare, asta tot mohta, gușini, omori, gimet hotmet riloba, Republicul Partis, s-a dat ertetim tavari tema i o ahali aeronului comiteti, s-ar ce nebida, ahali s-ar revizio comisii, s-ar ce nebida, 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 s-ar revizio comisii, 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 scanerii sporul, scanerii bis metodit, otxaci, mă uachre, am de nich mistatul, am zustat otxaci, ucovit, odit, ucolah mai odatulili, mihotam se ahal tehnologie, bisedam mihota, sruliet, canshoibul, biulet, anisaromit, canada, și tai, beci, tata, canadur, sistem, dilain, proiect, kvieromit, ciunme partneri, vedem ce velim, ce mă octavazez. Mă iau de tam, mi-am făcut hotul de biuleteni, capucita, rad, scot, alin, cargi, șetechi. Da, zustat, tot, sa, ce, ca, vici, odita, datul, e, o, șetechi.
თუმცა ყრილობას იყო ძალიან მასშტაბური და ძალიან საინტერესო იმ თვალსაზრისით აქ არ იყო მხოლოდ სანგარიშო მოხსენებები ჩვენ გვქონდა სამი პავილიონი ასე ვთქვათ დაკავებული ამისთვის სადაც იყო სანგარიშო მოხსენებები და თემატური დისკუსიები ეს იყო პირველი შემთხვევა რომ ასეთ დიდ მასშტაბურ ღონისძიებაზე მოახერხეთ რომ 4 ძალიან მნიშვნელოვან თემაზე გაგვეხსნა დისკუსია ყავდა წარმომადგენლები პარლამენტიდან რესპუბლიკური პარტიის ის აღმასრულებელი ორგანოებიდან და ვისაუბრეთ 4 მნიშვნელოვან თემაზე ეს იყო კონფლიქტები ადგილობრივი თვითმმართველობის რეფორმის შესახებ მოხსენება გააკეთა თენგიზ შარგელაშვილმა პაატა ზაქარიაშვილი იყო სტუმარი ერთ მომხსენებელი და ასევე გიგლა აგულაშვილი სოფლის მეურნეობასთან დაკავშირებით თქვენ ხართ ახალი სახე პარტიაში, კი მე თავისთავად სიახლეა. თქოლოთ თქვენ ხართ სიახლეან პარტიისთვის, თუ რამე სხვა სიახლეებიც იქნება პარტიაში, ანუ რაიმე სიახლეს აპირებთ პარტიისთვის. ამ შემთხვევაში მაინტერესებს, როდესაც დავითუს უშმო თქვა, რომ ახალ სიმაღლეებზე უნდა გადავიდეს პარტია, რა არის თქვენი გეგმა? რა თქმა უნდა, ყოველთვის როცა ყრილობა ტარდება, ახალ გეგმებს ისახავს პარტია. თუმცა პარტიის განვითარებაზე მუშაობა ყოველთვის სისტემატურად მიმდინარეობს. ჩვენ უკვე მესამე წელია ვმუშაობთ დოკუმენტზე, რომელსაც უკვე პარტიის სტრატეგია, ორგანიზაციული განვითარების სტრატეგია. სტრატეგიულ განვითარებაზე რამდენიმე საკითხი რაც გამოიყო ამ ხნის მანძილზე სპეციალური ჯგუფი მუშაობს ამაზე და მუშაობს ნიმდის საერთაშორისო ორგანიზაციის ნიმდის მხარდაჭერით სადაც გვაქვს პირველადი დოკუმენტი ასე ვთქვათ სადაც საუბარი რამდენიმე სტრატეგიულ მიმართულებაზე იმისათვის რომ განვითარდეს პარტია ეს არის ორგანიზაციული განვითარების გეგმა ასე ვთქვათ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხია მაგალითად გაუმჯობესება საზოგადოებასთან კომუნიკაციის რაც ფიქრობთ ერთ-ერთი გასაუმჯობესება პირველი მხარე რესპუბლიკური პარტიისთვის იყო იქ ანალიზის საფუძველზე რა არის სისტემები პარტიის რა უნდა განვითარდეს რა გამოიკვეთა შეგიძლიათ ამას გითხრათ იმიტომ რომ რესპუბლიკური პარტია არის ყველაზე შეიძლება ხცოვანი პარტია ასეთი 35 წლიანი სტაჟის მქონე პარტია ჯერჯერობით არ არსებობს თუმცა 35 წლიანი გამოცდილების მქონე პარტია მაგრამ ამავე დროს რესპუბლიკური პარტიის ყოველთვის ჰქონდა რეიტინგის პრობლემა ამ კონფერენციაზე თქვა დავით უსუფაშვილმა რომ რესპუბლიკური პარტია არასოდეს იქნება და სუპერ პოპულარული პარტია რატო კი, რესპუბლიკური პარტია მიუხედავად იმისა, რომ არის მართლაც ყველაზე ხანდაზმული პარტია საქართველოში და ყველაზე ბრძენი, ასე როგორც პუშინ პრემიერმა თქვა, და მე ვეთანხმები ამაში, მიუხედავად ამისა არსებობს უამრავი სტერეოტიპი, ასე უარყოფითი სტერეოტიპი პარტიაზე. ერთ-ერთი ამ ანალიზის დროს გამოიკვეთა, რომ ამ სტერეოტიპზე მუშაობა ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის. მიუხედავად ამისა, რომ ისე სუპერპოპულარული ვერსიაც ვერ გავხდებით და ყველა ლიბერალური პარტია თითქმის შეგუებულია იმას ყველგან მე მგონი რომ დიდი პარტია ვერასოს ვერ იქნება დიდი პარტია ეს ლიბერალური შეხედულების მქონე პარტია საჭიროა ძალიან მნიშვნელოვანია რომ ერთგული იყოს შენი კონკრეტულად შენი ამოფრჩევლის ლიბერალური პარტია ყოველთვის უნდა ცდილობდეს რომ პირნათელი იყოს თავის პარტიის წევრებთან ეს ყველა პარტია უნდა ცდილობდეს ამასთან თუმცა ის მცირე რაოდენობის ამოფრჩეველი რაც ყავს ხოლმე ლიბერალურ პარტიას ლიბერალ პარტიას ცდილობდეს რომ კაფეო კომუნიკაცია ქონდეს ამ ამომრჩეველთან და ყოველთვის იყოს ამ პრინციპების ერთგული. დღეს მაგალითად ამ კოალიციურ რეჟიმში მუშაობა ერთ-ერთი უპირატესობაა რომელიც აქვს დღეს რესპუბლიკურ პარტიას, რომ ვართ მართველ კოალიციაში და პრივილეგია და უპირატესობაა ეს პარტიას. თუმცა ამავე დროს არის გამოწვევაც იმ თვალსაზრისით, რომ პარტია უნდა იყოს ისევ და ისევ პრინციპულად დამცველი თავისი იდეოლოგიის და პრინციპების და ისევე რაც ასევე იმავდროულად ნიშნავს ერთგულებას საკუთარი მომრჩევლის და კოალიციურ რეჟიმში ამ ორი საკითხის დაბალანსება ძალიან მნიშვნელოვანია, რასაც ფიქრობ, რომ რესპუბლიკური პარტია კარგად ართმევს თავს ერთ-ერთ მომენტში. კი ბატონო, თქვენ თქვით, რომ სტერეოტიპები არსებობს, რა სტერეოტიპები არსებობს? რაც გიშლით რეიტინგის. ნაკლებად ქართველები, მაგალითად ნაკლებად ქართველები, ნაკლებად რელიგიურები, სხვებიც ხსმენიათ ალბათ. ამასთან დაკავშირებით უნდა იყოს, მე ვფიქრობ, კარგი, მკაფიო, გამოკვეთილი კომუნიკაცია ჩვენ საზოგადოებასთან და ერთ-ერთი ეს საკითხი იყოს სწორედ სტრატეგიულ გეგმაში, რომ უნდა გქონდეს სწორი მგზავნილები, სწორი კომუნიკაცია. გაუმჯობესებული კომუნიკაცია. ამას სჭირდება არამხოლოდ ანუ ეს რას ნიშნავს? ანუ ხალხს აუცილებლად რომ კარგი ქართველები ხართ? ხალხს უნდა უთხრათ როგორი ქართველები ვართ და რომ ქართველები ვართ ჩვენც, რა თქმა უნდა, და კარგი ქართველებიც რომ ვართ. და ამის მიხედვით, ანუ ეს არასწორი სტერეოტიპული დამოკიდებულება, რომ არ ხარ რელიგიური ან ანგლებად ქართველი ხარ, ეს ხომ არასწორი დამოკიდებულება, იმიტომ რომ რესპუბლიკური პარტიის ნებისმიერ წელს რო კითხოთ, არის კარგი მოქალაქე, კარგი ქართველი და რელიგიულიც არის და თავის შეხედულებები აქვს
peuramese, iseti rogorc eknebda sva partiis tsavs magalitat. Magar imis gamo ro khshirat am uarqopit stereotipebs ro chaekitkhebit da kitkhavt ratom, rato pikropes, sheba ver gipasukhos. Me me mkonia ese chertoba. Kho, nu me rogesas Respublik partiis tsavrem qavs etershi chveni maqurobrebi rots arekam, zirtad ori pretenzia esmis. Nu erti es razes kuinso ro soroselebi da ase shemdeg. Tavari da upro zveli, pretenzia es aris gamsakhurdias tan dapirisprva, es moqoeqoba Respublikur partias, nu rogor ratom viqavit gamsakhurdias opozitsiashi da nu amas dghemde ar patioben Respublikur partias. Aro tse khamor stereotips rogor unda ebrzolos. Kho, sva beri stereotipits arsebas, ratkomda, tumda be uamravit dadebiti stereotipits arsebas, zogat stereotipebi rtuli sakitkhia, nebismer sakitkhshi, ratom. Rogor tamogdinat partiis momovali koalitsiashi, baton usupashvilma tkva ro sanam vidre erti partia maits ikneba koalitsiashi chven ar davtovet koalitsias, va rogor chasvas tsari gamotsleba 2008 წელს მაგალითად გაერთნებულ ოპოზიციას როდესაც დატოვეს, შემდეგ ფაქტობრივად ვერ გადალახეს საარჩევნო ბარიერი 2008 წლის არჩევნებში. ხო, ანუ იგივე შეცდომის გამოვლობას აღარ აპირებთ, მაგრამ კოალიციაზე ბევრი საუბრობს, რომ შეიძლება დაიშალოს ადრე თუ გვიან. ანუ როგორ წარმოგიდგენიათ თქვენი როლი კოალიციაში და შემდეგ კოალიციის გარეშე თქვენი ცხოვრება და განვითარება? Ერთ-ერთი გამოწვევა, რომელიც დავასახელებენ პარტიისთვის, ლიბერალური პარტიისთვის, პარტიისთვის უკვე კოალიციურ რეჟიმში არის საკუთარი სახის შენარჩუნება და პრინციპების ერთგულება, რასაც პარტია უნდა ახერხებდეს კოალიციურ რეჟიმშიც. კოალიციური რეჟიმი იმასაც ნიშნავს, ანუ კოალიციაში მუშაობა იმას ნიშნავს, რომ უნდა იყოს თანამშრომლობა პარტიებს შორის, განსჯამ, მსჯელობა და ესე გადაწყვეტილებებს მიღება, ამას დიდი მნიშვნელობა აქვს. Დღეს არ არსებობს არანაირი საფუძველი იმისთვის, რომ ვიფიქროთ, რომ კოალიცია შეიძლება დაიშალოს. Respublikurma partiam gamoitsos koalitsis dashlas. Zogadat koalitsia arasdros arishleba, arts medis kritikit, arts opozitsis dapirispirebt koalitsia shlian isav koalitsis tsevrebi, rogorc tsesi. Dges amis saptghe saertot arasdros koalitsiashi da artset partias ar gamoutkoms, ara aks imis survili da pozitsia raime tipis rom datovos koalitsia. Gushinats ganatskhadi iqo პირდაპირ კაფიო ღია პარტიის თავმჯდომარისგან, რომელიც ანგარიში წაიკითხა ყრილობაზე, რომ ბოლო იქნება ბოლო პარტიაც რომ იყოს ეს პარტია. ანუ ადგილობრივ ბევრი ფიქრობდა, რომ მაგალითად კარგი იქნებოდა თუ ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებზე კოალიციის პარტიები ცალკე მოსინჯავდნენ ძალებს, თუნდაც იმიტომ, რომ გაეგოთ ვინ რას წარმოადგენს ცალკე აღებული. აი ეს გეგმა არ განიხილება როგორც მე. უამრავი კრემა არსებობს, სადაც პარტიები ზომავენ და ნახულობენ საკუთარ რეიტინგს. დღეს მე ვფიქრობ, ყველა პარტია კოალიციაში უნდა იმზადებოდეს თვითმმართველობის არჩევნებისთვის, რომელიც ძალიან ახლოსაა. მე გუშინ ჩემს პირველ სიტყვაში, რომელსაც ძალიან ნერვიულობდი, ვთქვი, რომ პირველი ამოცანა დღეს დგას ის, რომ გამითარდეთ ორგანიზაციულად და მოემზადოთ თვითმმართველობის არჩევნებისთვის. თვითმმართველობის არჩევნებისთვის ყველა ერთად ემზადება კოალიციურ გაერთიანებაში. ყველა პარტია ცალცალკე და ყველა პარტია ერთად. როგორ გამოვლოთ თვითმმართველობის არჩევნებზე, ესეც ისე კოალიციურ რეჟიმში გადაწყდება. Მაგრამ დღეისათვის ყველა ერთად მე ვფიქრობ, რომ ერთად გამოვა, თუმცა არ გამოირიცხება ისიც, რადგან ესეც მსჯელობისაგან და ისევ კოალიციურ გაერთიანებაში პარტიები ეს არ იქნება კოალიციის დაშლის მანიშნებელი, ასე ვთქვათ. კი, ერთი მაყურებელი გურეკავს მოუშენოთ. მას გამარჯობა. გამარჯობა, გისმენთ. Алло. დიახ. საღამომშვიდობისა. მაპატიეთ, ქალბატონის სახელი ვერ გავიგე და მასთან მაქვს შეკითხვა. ხათუნა. ხათუნა სამედია რესპუბლიკური პარტიის ახალი თავმჯდომარე. კი, ახალი თავმჯდომარე რა ვიცი და ვულოცავ, მაგრამ მე მაქვს სხვა შეკითხვა. ქალბატონო ხათუნა, თქვენ პირადად როგორ ფიქრობთ? პარტიის აზრი დაახლოებით გაჟღერებულია. უნდა გასამართლდეს თუ არა მაღალჩინოსნები ნაციონალური მოძრაობის ხაზინის ქურდობისთვის, რაც ზარალი მატერიალური მიაყენეს ქვეყანას, თორე ევროპა რო ვერ გაგვიგებს, ეს ლევან ბერძენიშვილმა უკვე გითხრა და აი რაც ფული მოიპარეს, იმაზე რას ფიქრობ? კარგი, დიდი მადლობა პარტიაზე საუბარს როგორც ჩანს მოურჩი და დროა თქვენი პირველი პოლიტიკური განცხადებების მოვისმინოთ. ნუ დავიწყოთ პირველი მაყურებლის შეკითხვიდან, გისმენთ. მე პირადად ვფიქრობ, რომ არც ჩემი და არც პარტიის გადასაწყვეტი არ არის, ვინ უნდა გასამართლდეს და როგორი განაჩენი უნდა გამოუტანოს, გამოიქნას გამოტანილი. მე ვფიქრობ, ამისთვის არსებობს სასამართლო, ამისთვის არსებობს შესაბამისი ორგანოები, რომელმაც
უნდა გადაწყვეტონ ზოგადად. ხო, თუმცა პოლიტიკური ლიდერები საუბრობენ იმის შესახებ, მაგალითად ბიზნესმენიშვილი ხშირად საუბრობდა, რომ მოდი ყველას ნუ გავასამართლებ და ისე, გარკვეულ პოლიტიკურ გადაწყვეტილებას ამ თემაზეც მიიღება როგორც ჩანს, იმიტომ რომ თქვა დადგეს პასუხისმგებლობა მაგალითადების პირებს და ნუ დადგება ყველასი, ვინც თქვა ჩართული იყო საშუალო დაბალ რგოლზე და ასე შემდეგ, ეს ხო პოლიტიკური გადაწყვეტილებაა ყველა შემთხვევაში. ესეც პოლიტიკური გადაწყვეტილება, რომ პასუხისმგებელი პირების და ასე ვთქვათ გასამართლების კი არა და პასუხისმგებლობის საკითხი დადგეს პასუხისმგებელი პირების და არა ყველა რგოლის, ვთქვათ, ვინც შემსრულებელი იყო, ამაზე იყო საუბარი, მეც ესეთი შეხედულება მაქვს, თუმცა ერთი ადამიანის და პარტიის მეთუმეტეს და ორგანიზაციის გადასაწყვეტი არ არის ვინ უნდა გასამართლოს, ვინ არა, მისთვის არსებობს შესაბამისი ორგანოები, ჩემი ეს რეს არის. კი ბატონო, მაინტერესებს რას ფიქრობთ ახალ პრემიერზე, ირაკლი ღარიბაშვილზე, თქვენ ასეთ რამდენად კარგი არჩევანია ეს და მაი რას ფიქრობთ იმასთან დაკავშირებით, რომ ბევრი ასაკის გამო იწუნებს მას, მაგალითად ამბობენ, რომ 31 წლის ქვეყნის პირველი პერი ცოტა ნაადრევი ხო არა ამისთვის, თქვენ რას ფიქრობთ? მე არ ვილაპარაკებდი ასაკზე, იმიტომ რომ ესეც არ მგონია რომ ასაკი კონსტიტუციაში წერია, მაგალითად პრეზიდენტთან დაკავშირებით. კი, მესმის, მაგრამ პრემიერთან დაკავშირებით წერია. პრემიერთან დაკავშირებით არ წერია, კი ბატონო, კანონის დარღვა არ არის, მაგრამ ქვეყნის პირველი პირი. მე უფრო პატისცემ გამოცდილებას, უფრო პატისცემ სხვა ტიპის, ანუ შეხედულებებს და ადამიანის მზაობას იმისთვის, რომ აიღოს პასუხისმგებლობა თავის თავზე, ვიდრე მის კონკრეტულ ასაკს და წლოვანებას. რამდენი წლისა ადამიანი კოალიციის შეთანხმდამ კანდიდატზე, როგორ მე არ ვარ საბჭოს წევრი, რომელსაც წელი სადაც იყო ამ კანდიდატურაზე, იყო კანდიდატურების ჯელობა, სადაც შეთანხმდნენ, მაგრამ ვიცი რომ კოალიციის წევრები დაეთანხმდნენ ამ კანდიდატურას და მიესალმა ყველა ამ კანდიდატურის გაშეღრებას შემდეგ. და თქვენი პირადი შეხედულება როგორია? ჩემი პირადი შეხედულებაც არის ასევე დადებით, რა თქმა უნდა, კოალიცია შეთანხმებულად მუშაობს კანდიდატებს, თუნდაც პოლიტიკური, რომ მართოს ქვეყანა, ის ქვეყნის მართველი ფაქტობრივად ახალი კონსტიტუციის მე არ ვფიქრობ, რომ რომელიმე ერთი თანამდებობის პირი არის ქვეყნის მართველი ამ სიტუაციაში და დღევანდელ პოლიტიკურ ვითარებაში. დღეს ჩვენ არ გვყავს უპასუხისმგებლო პოლიტიკური ლიდერები და უპასუხისმგებლო პოლიტიკოსები. გუშინაც თქვა რესპუბლიკური პარტიის თავმჯდომარემ, რომ დამთავრდა უპასუხისმგებლო პოლიტიკოსების ეპოქა. გუშინ თავმჯდომარე იყო, როცა ამას ამბობდა, დამთავრდა პოლიტიკური პოლიტიკოთ უპასუხისმგებლო პოლიტიკოსების ეპოქა. მე ვფიქრობ, მართლა ეს ეპოქა დამთავრდა და არც ერთ კონკრეტულ ერთ პიროვნებაზე არ არის დამოკიდებული დღეს საქართველოს ბედი. სწორედ იმიტომ ვარ ამაყი, რომ დღეს იმიტომ ვთვლი უპირატესობათა პრივილეგიით, რომ რესპუბლიკური პარტია არის მართველ კოალიციაში, რომ ამ ქვეყანას მართავს კოალიცია, რამდენიმე პარტია, რამდენიმე ლიდერი, გამოცდილი ადამიანები და არც ერთი ახალდანიშნული, ახალ პოსტზე დასახელებული ადამიანი მარტო არ არის ამ ქვეყნის მართვაში. კი ბატონო, კიდევ ერთი პრეტენზია, უბრალოდ ეჭვი, რომელთაც რის გამოც უყურებენ ეჭვის თვალით, უფრო სწორად ბატონ ღარიბაშვილს, არის ის, რომ ის ვერ იქნება დამოუკიდებელი ფიგურა და ივანიშვილმა ის სწორედ იმით ნიშნით აარჩია, რომ ის იქნება მისი ერთგული და ივანიშვილი შეძლებს მის მართვას გარეთან და ზოგადად ხელისუფლების მართვას კულისებიდან. რა პასუხს გასცემთ თქვენ ოპონენტებს? უკვე ერთი წელია ხედავთ, რომ ირაკლი ღარიბაშვილი ამ პოსტზე მუშაობს, ვიცით მისი რა გააკეთა აქამდე შინაგან საქმეთა სამინისტრომ და მე მგონი აქამდე არ ყოფილა პრეტენზიები, რომ ის არ იყო დამოუკიდებელი და იყო მართული ბიძა ივანიშვილისგან. ამ წლის მანძილზე მე ასეთი ბრალდება არ გამიგია და კონკრეტული ფაქტი ამას უნდა გქონდეს. მაშინ არც იდგა ეს საკითხი, იმიტომ რომ პრემიერი იყო მთავრობის მეთაური და შეიძლება არც უცნაური არ იქნებოდა ის, თუ პრემიერი მთავრობის წევრს რაღაცას დაავალებდა. კი, მაგრამ თუ ვლაპარაკობთ კონკრეტულ პიროვნებების ერთმანეთზე დამოუკიდებლობაზე, ანუ ბიძა ივანიშვილია მართოს ღარიბაშვილი, ამაზე თუ საუბრობთ, იქნება ღარიბაშვილი შინაგან საქმეთა მინისტრი თუ პრემიერ-მინისტრი, თუ აქამდე არ გვინახავს ამ ორი ადამიანის ისეთი ფაქტი, ასე ვთქვათ, რომ მართული იყო ვინმესგან, არა მგონია რომ ასეთი ფაქტი ეს დავინახოთ ამის შემდეგ, როცა ის პრემიერ-მინისტრი გახდა. მე ზოგადად ნიშნავს თუ არა პრემიერ-მინისტრის წასვლა, როგორც ამას ოპოზიციიდან უყურებენ, რომ ის აპირებს კულისებიდან რაღაც სიტუაციის კონტროლს. კენ ქრჩებათ ასე შეიძლება თუ ასეთ რამ გამორიცხულია და რა არის ამის გარანტია, რომ ეს გამორიცხულია? ამის გარანტია არის რაც თქვა ბიზნესმენი აქამდე, იგივე არჩევნებამდე, იგივე არჩევნების შემდეგ. მე მგონი რომ დანაპირებების და სიტყვების შესრულებას ხედავთ, ასე რომ ის თუ ამბობს, მე ესეთი შეხედულება მაქვს, ის თუ ამბობს რომ მივდივარ პოლიტიკიდან, ვინიგორ სამოქალაქო სექტორში ვაპირებ ამას, მე ვფიქრობ რომ ის გულისხმობს ამას, რასაც ამბობს და არ მგონია რომ ამის უკან კიდევ რაღაც იმალება და რაღაცას უნდა ველოდოთ. მე ესე ვფიქრობ. ანუ თქვენ ვფიქრობთ რომ ამ შემთხვევაში უბრალოდ ივანიშვილის სიტყვას უნდა ვენდოთ? ამაზე მე ვენდობდი ივანიშვილის სიტყვას, იმიტომ რომ აქამდე რაც
მოსკვა ის შეასრულა. Მე ესე ვხედავ. Ანუ ეს არის თავი გარანტია ამ შემთხვევაში. ეს ჩემთვის ეს არის თავი გარანტია. კი ბატონო, ნახოთ რა გამოდის გზა. Კიდევ ერთი აქტუალური თემა, რომელიც დღეს განიხილება, ეს არის პრეზიდენტის რეზიდენციაში რა უნდა იყოს, ამან დიდი ნებათა ღელვა გამოიწვია, ითქვა რომ პრეზიდენტის რეზიდენციაში განთავსდება უნივერსიტეტი, ან ხელნაწერთა ინსტიტუტი და ასე შემდეგ. თქვენ რა ფიქრობთ, რამდენად მართებულია, როდესაც შენობა თუ რომელიც ამბობ რომ კი ბატონო, ძვირი დაჟდა, მაგრამ აშენებულია, უკვე გაკეთებულია, როგორც სამთავრობო შენობა, ის აღარ იყოს სამთავრობო შენობა. Მე ვიცი რომ ბევრ ადამიანს, ბევრ პოლიტიკოსს სხვადასხვა შეხედულება აქვს ამაზე და არის ვარიანტები, ასე ვთქვათ, შემოთავაზებები რომ იყოს ხელნაწერთა ინსტიტუტი და ასე შემდეგ. მე პირადად, ჩემი პირადი აზრია, ამაზე არ მისაუბრია მართალი გითხრათ ამბოლოდოს, არც დღეს და არც გუშინ, გადართული ვიყავ მთლიანი ტყრილობის ორგანიზაციულ საკითხებზე, იმიტომ რომ გუშინ დღემდე ვიყავ საორგანიზაციო მდივანი პარტიის და მთლიანად მოცული ვიყავ ყრილობის კარგად ორგანიზებით და ბედნიერი ვარ, რომ კარგად ჩაერე ყველაფერმა. ჩემი პირადი აზრია, რომ ეს შენობა აშენებულია, მოსკვის პრეზიდენტის რეზიდენცია და მე ვფიქრობ პირადად, რომ ახალი პრეზიდენტი უნდა ისარგებლოს ამ შენობით. მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება არ მოგწონდეს, იმიტომ რომ მიხეილ სააკაშვილი მოღვაწეობდა ამ შენობაში. მე ვფიქრობ, რომ უნდა გამოიყენოს ეს შენობა. არ ვფიქრობ, რომ ყველა ახალმა პრეზიდენტმა უნდა აიშენოს, ან ააშენოს ცალკე რეზიდენცია და თავის პირად რეზიდენცია იცხოვროს მერე და შემდეგ პრეზიდენტმა აღარ ისარგებლოს ამით. მე ესე ვფიქრობ. ამ თქვენი აზრით განსხვავდება ეს შენობები? კოალიციურ ისევ და ისევ კოალიციაში ყოფნა არ ნიშნავს ერთ აზრზე ყოფნას. არათუ კოალიციაში, რესპუბლიკურ პარტიაში არ ვართ ყველა ერთ აზრზე. და მე ეს მომწონს. ყველა არ იყო მომხრე მაგალითად კომიტეტში, რომ მე ყოფილიყავი თავმჯდომარე, იყო განსხვავებული აზრიც. ეს კითხვა თავიდან ერთწლოვანი იყო მე. ხო და მე ვეღარ დავამთავრეთ, ანუ 35 წევრიანი კომიტეტი და ყველა ერთწლოვანად არ იყო მომხრე, რომ ყოფილიყავი თავმჯდომარე და მე ვფიქრობ ეს არის ჯანსაღი პროცესი და ესეც უნდა იყოს. ერთი წევრი იყო წინააღმდეგი, რომელიც მონაწილეობა არ მიიღო, ორი წევრი გვაკლდა და დანარჩენებმა განაცხადეს, რომ მომხრე არიან ჩემი თავმჯდომარეობის. ერთი წევრი ან თუ არ არის საზოგადოების ცნობილი სახე. ის არის ჩვენი ადგილობრივი ორგანიზაციის ერთ-ერთი თავმჯდომარე. კი ბატონო, გასაგებია. ისევ ამ რეზიდენციის თემას დაუბრუნდეთ. საბოლოო ჯამში იყო საუბარი, რომ იქ ვთქვათ, რაღან პრემიერია პირველი პირი, მაგალითად სააკაშვილი ამბობდა, რომ პრემიერი უნდა გადავიდეს რეზიდენციაში, ну, ან ვთქვათ, დარჩეს პრეზიდენტი. თქვენ ამბობთ, რომ უნდა დარჩეს პრეზიდენტი. ეს თემა ასეთი აქტუალური რის გამო ხდება, როგორ ფიქრობთ? ანუ რატო სურს ახალ ხელისუფლებას, რომ მაგალითად არ შევიდეს იმ შენობაში, რომელიც სააკაშვილმა ააშენა? რა არის ამის მიზეზი? ეს არის რაღაც მიუღებლობა წინა ხელისუფლების, ჯიბრი, როგორც ვთქვათ, სააკაშვილი უწოდებს თუ რა არის რა თქმა უნდა? ის თრალი იმიდან გამომდინარე, რომ აქამდე საკოჰაბიტაცია კარგად და წარმატებულად გავიარეთ ჯიბრით და ჩინაზე არ კეთდებოდა მნიშვნელოვანი, ქვეყნისთვის მნიშვნელოვანი საქმეები. პირიქით კიდევაც რომ მართლა კოჰაბიტაცია რეჟიმი კარგად ჩაიარა, ასე ვთქვათ, საქართველოში, მე არ მგონია რომ ამ შენობებზე დავადდეს შენობებზე საუბარი ასე აქტუალური უნდა იყოს დღევანდელ პოლიტიკაში და ზოგადად ეს არ არის ისეთი თემა, რომელზეც უნდა ხდებოდეს ამდენი საუბარი. მე ვფიქრობ, რომ შენობა, რომელიც აშენდა რაღაც დანიშნულება, შეიძლება შეუცვალოდ დანიშნულება, თუმცა ის რო ახალი შენობა აიშენოს ახალმა ხელისუფალმა, მე არ მგონია, მე ჩემ პირადი აზრია, რომ ეს არ არის ესეთი მნიშვნელოვანი და აქტუალური, არ უნდა გახდეს პოლიტიკურმა, არც პოლიტიკურ თემა არ უნდა გახდეს ესეთი. ბატონო, საინტერესო პირველი განსხვავებული აზრით მოვისმინეთ თქვენი კოალიციისგან და დიდი მადლობა იმისთვის, რომ იყავით ჩვენი სტუმარი, სათნოსამიძე, რესპუბლიკური პარტიის ახალი თავმჯდომარე იყო ჩვენი სტუმარი.